ბრუნდებით რეალურ სივრცეში და ახლა პირდაპირ გადავცემ სიტყვას თეო ქავთარაძეს, რადგან თემა, რომელზეც თეო ისაუბრებს და რომელიც მოამზადა თეო, ერთ-ერთი ჩემი უსაყვარლესი თემა, იმიტომ რომ ეძღვნება არაჩვეულებრივ ადამიანებს, არაჩვეულებრივ სამ სოფელს, რომელშიც თეო იმოგზაურა და სალომე აფხაზიშვილმაც ასევე და ჩამოიტანეს ის მასალა, რომელსაც ახლა შემოგთავაზებ. გისმენთ თეო. ნინო, მე ცოტა შორიდან დავიწყებ, იმიტომ რომ მაყურებელს აუცილებლად უნდა გავახსენო ტოქ-შოუ რეალური სივრცის ერთი წლის წინანდელი გადაცემა, რომელიც ეძღვნებოდა გური სამი სოფლის უგზობას და უდენობას, უშუქობას. თეო, არ დაგავიწყდეს, რომ ამ თემაზე ყურადღება გაგვამახვილებინა ეროვნული ბიბლიოთეკის დირექტორმა გიორგი კეკელიძემ, რისთვისაც მას ძალიან დიდი მადლობა და მე დარწმუნებული ვარ, რომ გიორგი დღეს მოისმენს ამას და ძალიან გახარებულიც იქნება ინფორმაცია. კი, იმიტომ რომ სურები არის გიორგის სოფელი, ბებია და ბაბუა ყავდა სოფელ სურები და ამიტომ დაგვაკავშირა მან ამ ადამიანებს. პირველ რიგში მინდა ვთქვა, რომ ამ სოფელს წლების განმავლობაში ჰქონდა უგზოობის პრობლემა და ზემოსურებს ძნელი დასაჯერებელია, მაგრამ ბოლო 25 წლის განმავლობაში შუქი არ მიეწოდებოდა. ამიტომ მე მინდა დავიწყო საარქივო მასალით. ჩვენ ეს კადრები გადავიღეთ ზუსტად 1 წლის წინ, 2015 წლის იანვარში. ჩოხატავდან არის სულ 20 კილომეტრი. აი 20 კილომეტრის გავლას დღესდღეობით ჭირდება 2 საათი და მეტი. ტრანსპორტი ვეღარ მოძრაობს. ხალხს გადასატანია ტვირთი. მოსავალს თუ რამეს მოიწევს, ვეღარ მიაქვს, რომ ბაზარამდე მივიდეს ეს ადამიანი. თავარი რომ გდაიყო. სინათლე და გზაზე დაგვეხმარეთ ხელით მადლი. აი ჩემი სიცოცხლე გავათავი ამ თაგორიან ადგილში და ამ სიკვდილის ხანს დამანახეთ აი სინათლე. ნინო, ზუსტად 2 წლის წინ შეიქმნა საინიციატივო ჯგუფი, რომელმაც შეკრიბა იქ მცხოვრები ადამიანები, ასევე ადგილობრივი თვითმართველობის წარმომადგენლები და მათ ორი ძირითადი მნიშვნელოვანი პრობლემა დააყენეს, ეს იყო უგზოობა და უშუქობა. ამის შემდეგ, როგორც უკვე თქვი, გიორგი ჩვენ დაგვაკავშირა ამ ადამიანებს და ზუსტად 1 წლის წინ რეალური სივრცის, როგორც ჩვენ მას ვეძახით, დიდი რეალური სივრცის სტუდიაში მოხდა სურებიდან ჩამოსული მცხოვრებების და ასევე მთავრობის წარმომადგენლების შეხვედრა და ბატონი ზურადარ სალია იყო მაშინ ჩვენთან და დიახ, ერთ-ერთი ინიციატორი და ზუსტად 1 წელიწადში ინფრასტრუქტურის სამინისტრომ გამოყო 9.5 მილიონი, რომლითაც მოხდა 6 კილომეტრიანი მონაკვეთზე გზის დასუფთავება, სანიაღვრე და მილხიდების მოწყობა, რომელიც კადრში კარგად ჩანს, და ასევე მუხრეშვა და დატკეპნა. ეს არის 17 კილომეტრიანი მონაკვეთი და აქედან 6 კილომეტრი ფაქტობრივად საასფალტეთ არის გამზადებული, თუმცა თქვენ კადრში ხედავთ, რომ გზა არის ეს მუდმივად, ასე რომ ვთქვათ, კლდიდან ჩამოდის ჩამონაშალი და შესაბამისად აზიანებს გზას. ამიტომ, როგორც თავად ამბობენ საინიციატივო ჯგუფის წარმომადგენლები, ასევე საჭიროა ჯებირების გაკეთება, რომელიც გზას დაიცავს მუდმივი დაზიანებისგან. მე მინდა ბოლოს მოусმინოთ იმ ადამიანებს, ვინც უშუალოდ სურებში ცხოვრობენ, ასევე დიდივანის დეპუტატს, სოფლის დეპუტატს. აი სამიო სოფელი ზემოსურები, შუასურები და ქვემოსურები, ანუ დიდივანი არის ერთ ლანდშაფტში მოქცეული, იყო უგზოობა. მიმართეთ, იყო ის საინიციატივო ჯგუფი შეიქმნა ქალაქიდან აქ სოფლების ჩასწესში, სოფლელი ხალხის და ვიყავით იქ რეალურ სივრცეში, შევხვდით მთავრობის წარმომადგენელს, დეპუტატს, ყველაფერი ყურა დიღეს, ასე თქვა, დაიწყეს გზის მშენებლობა და აი აქამდე 12 კილომეტრი, აი 6 კილომეტრი გზა და გაკეთებული არის, რაც კი შეიძლება და პროექტის მიხედვით აღდგენილი არის და მივესალმეთ, ძალიან კარგი გზა არის, ნუ ახლა თოვლია, ზვავები ჩამოდის, მაგრამ გაიწმინდება გამარტივება, სულიად საკმარისია იმისთვის, რომ საასფალტეთ მომზადებულია და მგვინდა, რომ გაგრძელდეს ზევითაც. რა თქმა უნდა, ეს უნდა ავიდეს ბოლოს სოფლამდე, ზემოსურებამდე და აი ამას ვითხოვთ. ერთი ჩვენი მოთხოვნა არის, ეს არის. ადგილობრივი ხელისუფლება ძალიან მონდომებულია, რომ ეს რაც გაკეთდა, ხო? წყალში არ ჩაიყაროს ამდენი შრომა და ასფალტი გაგრძელდეს, რა თქმა უნდა, ჯერჯერობით ვანამდე და რა თქმა უნდა, ზევით ორი სოფელია და ისინი იქ ძალიან კრიტიკული მდგომარეობაა გზასთან დაკავშირებით. ნინო, თუ რა სამუშაოებია დარჩენილი და რა თანხებზეა საუბარი, ამაზე საინიციატივო ჯგუფის წევრები საუბრებენ. ჩვენთან ახლა ხაზზე არის მაია ბარამიძე და ზურა დარსალია, რომელიც ინიციატორი იყო აი ამ ყველაფრის. გესმით ჩვენი? მესმის. მოგესალმებით და პირდაპირ რომ გადავიდეთ თემაზე, ქალბატონ მაია, რა ეტაპზე არის ახლა მგზის მშენებლობის პროცესი?
მოგესალმებით, მივესალმები ჩვენს მაყურებელს, გილოცავ ჩობა ახალ წელს და ორიოდე სიტყვით ვიდრე თქვენს კითხვას უპასუხებდე, მინდა მადლობა გადაგიხადოთ, მადლობა გადაუხადოთ თქვენ ჟურნალისტურ ჯგუფს, მთლიანად თქვენს გადაცემას, იმიტომ რომ ჩვენ უკვე როგორც სიუჟეტში თქვა, ორი წელია ჩვენი ჯგუფი არსებობს, თავიდან ხელისუფლება არც მთლად სერიოზულად უყურებდა ჩვენ ჯგუფს, ამბობდნენ რომ ვართ ინტრიგნები, ვაწუხებს ილუზიები და არ შეიძლებოდა, ვერ მოხერხდებოდა რომ ხეობაში გაკეთებულიყო გზა, მაგრამ და სწორედ თქვენი გადაცემა იყო ის, რომელმაც მოგცა ჩვენ ვიზა და ჩვენ თან უკვე თანამშრომლობენ ხელისუფლების წარმომადგენლები, თქვენმა გადაცემამ სწორად შერჩეულმა სტუმრებმა რეალური სივრცის დროს ზუსტად განაპირობა ის, რომ ჩვენ შევძელით დაგვეწყო, ჩვენ ხელისუფლება დავანახეთ, რომ ვართ რეალური ძალა და საქმეს აუცილებლად ბოლომდე მივიყვანთ. მადლობა იმ მხარდაჭერისთვის, რომელსაც მთელი ერთი წლის განმავლობაში თქვენ განგრძნობდით, ყოველთვის თქვენ იყავით საქმის კურში, ეს სამადლობელო სიტყვა აუცილებლად უნდა მეხარაჭერება. მაია, ძალიან გთხოვთ, სანამ უშუალოდ კითხვის პასუხზე გადახვალთ, აუცილებლად მე ერთი რამ უნდა ვთქვა ახლა, ეს მხოლოდ თქვენ არ გეკუთვნით, ეკუთვნით იმ ადამიანებს, ვინც თავისი შეუპოვარი მედგარი ბრძოლით მიაღწია შედეგს. თქვენ რომ არ გაგეკეთებინათ ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა ჩვენ როგორც მედიას ვალდებულებაც გვაქვს და ამას გავაკეთებდით, დავინტერესდებოდით, გავაშუქებდით, მაგრამ დამიჯერეთ და მე ამას მთელ საზოგადოებას, მთელი საზოგადოების გასაგონად მინდა ვთქვა, რომ შედეგი აქვს მხოლოდ შეუპოვარ, მედგარ და უთმობელ პოზიციებს, როცა ადამიანებმა ზუსტად იციან რა უნდათ და ამ მიზნისკენ მიდიან შეუპოვრად. ძალიან დიდი მადლობა თუნდაც იმისთვის, რომ აი ახლა ამდენი ადამიანი გეხართ და გეხართ ერთი მიზნით, რომ ის ყველაფერი შუქი გზა მოვიდეს თქვენ სოფლებში და ეს ასე მოხდება, მე ვარ სრულიად ამაში დარწმუნებული. და ამაში თქვენი დამსახურება 100-დან 90%, ნამდვილად ასეა. რა თქმა უნდა, ჩვენ ვიბრძოდით, მაგრამ როგორც უკვე აღნიშნე, ამას არ მიიჩნევდნენ სერიოზულად. მე აღნიშნე ის, რომ თქვენ იყავით ისინი, ვინც პირველებმა დაგვიჯერეთ და ფაქტიურად გახდით ჩვენი ჯგუფის წევრები და მთელი წლის განმავლობაში ჩვენ ამას გრძნობდით. რა შეეხება ახლა საკითხს, როგორც სიუჟეტში თქვა, სავალალო მდგომარეობა იყო. შაშანდელ გადაცემაშიც ითქვა, რომ 25 კილომეტრის გავლა უწევდა ექიმს მშობიარესთან ფეხით ზამთარში, 10 წლის ბავშვს არ ჰქონდა შუქი ნანახი და მოკლედ დრო ვიცი, რომ ძალიან ცოტა მაქვს და ამიტომ სხვა სირთულეებს სოფელში რა პრობლემები იყო ამას აღარ ჩამოვთვლი. მოკლედ ჩვენი ბრძოლის შედეგად ხელისუფლებამ, ინფრასტრუქტურამ და რეგიონულ განვითარებას სამინისტროებმა გამოგვიყვეს თანხა და პირველი ეტაპი, პირველი 6 კილომეტრი გაკეთებულია. პირველი 6 კილომეტრის პირველადი სამუშაოები, ჩაიყარა მილხიდები, დამუშავდა გზა, კედლები, ოღონდ რა თქმა უნდა აუცილებელია, რომ ეს გზა მოასფალტდეს და დასრულდეს, თორემ იგივე მდგომარეობა იქნება ერთ წელიწადში, რაც იყო მანამდე. როდისთვის იგეგმება დაახლოებით ეს ეტაპი და რა თანხებზეა საუბარი და რა ვადებზეა საუბარი? ქავატონინო, ამ ეტაპზე ჩვენ იმის გარდა რომ პირველადი პროექტის თანხა მოვიპოვეთ შემდეგ ეტაპზე უკვე თანხა, რომლითაც ეხლა კეთდება პროექტი დარჩენილი 11 კილომეტრის პირველადი სამუშაოების და მთლიანად 17 კილომეტრის მოასფალტების. ეს დაახლოებით ერთ თვეში ჩვენ უკვე გვექნება გამზადებული პროექტი და ზუსტად ეხლა მინდა როგორც ჩემი საუბრის დასაწყისში აღნიშნე თქვი მაში, რომ თქვენმა გადაცემამ მოგცა ვიზა ხელისუფლებასთან სათანამშრომლოდ და ახლაც მინდა გთხოვოთ, იყავით თქვენ ჩვენი მხარდამჭერები იმაში, რომ შეგქონდეს საშუალება მივმართოთ ხელისუფლებას, რომ დაგვეხმაროს ამ პროექტის შესასრულებელი თანხის მოპოვებაში. ეს არის დაახლოებით 5 მილიონი. ჩვენ ჯგუფს აბსოლუტურად აქვს გაცნობიერებული, რომ ეს არ არის პატარა თანხა, მაგრამ იქ სოფლები ჯერ კიდევ ცოცხალია. სამი სოფლის დაცლა ალბათ უფრო დიდი ტრაგედია, ვიდრე 5 მილიონის მოპოვება.
მოპოვება. დღეს დამაიმედეველი იყო ბატონი პრემიერის სიტყვები, რაღაც კარგად დაემთხვა, რომ მან თქვა, რომ რეგიონების განვითარება აუცილებლად უნდა მოხდეს რეგიონებში ინფრასტრუქტურული პროექტების განვითარება. მე მინდა გამოვიყენო ჩვენი ეთერი და ზუსტად ერთი წუთი გაქვთ მაია დარჩენილი. სამწუხაროდ ჩვენ ერთ წუთში უნდა დავწოთ ეთერი. პრემიერს ვთხოვო პრემიერს, რომ ბატონო პრემიერო, ბატონო გიორგი, თქვენ ახართ ის ადამიანი, რომელსაც ხელეწიფება, რომ ეს პროექტი დაგვასრულებინოს და გამოგვიყოს თანხა. ჩოხატაურის მუნიციპალიტეტს ეს თანხა არ აქვს. და კიდევ ერთი რახან მაქვს ძალიან ცოტა დრო, ეს სოფლები არ მოხვდა მთის კანონში და მინდა ასევე ვიტყვი. ამაზე ჩვენ ცალკე ვისაუბრებთ აუცილებლად მთის კანონზე და საკმაყოფილებზე იქნებ როგორმე აქაც მოგვაქცია ყურადღება. ჩვენ ამისთვისაც შუქი უკვე გაქვთ თუ არ ვწდები, ეს პრობლემა მოგვარებულია თქვენთან. შუქი გვაქვს, მაგრამ სამწუხაროდ დღეს ისე მოხდა, რომ ისინი ჩვენ გადაცემას ვერ უყურებენ. ძალიან მწუხარ, თუმცა მე იმედი მაქვს, რომ ყველა ეს პრობლემა მოგვარდება მთის კანონთან დაკავშირებითაც. ჩვენ ცალკე მოვამზადეთ რეპორტაჟი და ცალკე იქნება ამაზე საუბარი ჩვენს გადაცემაში. თეო, მე დარწმუნებული ვარ, რომ ისმენდნენ ალბათ ყველანი, ვისაც ეს პრობლემა, ამ პრობლემის მოგვარება ეხება და უსათუოდ ჩვენი მოვალეობა რაც არის, ანუ ჩვენ მივადევნებთ თვალყურს აუცილებლად, როგორ განვითარდება მოვლენები, იმედი მაქვს. ერთ სამეს დავამატებ, ნინო, ჩვენს დიდ რეალურ სივრცეში ეს არაერთხელ ითქვა, იქ ძალიან განვითარებული არის მეფუტკრეობა და მათ უბრალოდ პრობლემა აქვთ თაფლის ბარში ჩამოტანის, რომ მერე ის რეალიზაციაში გაუშვან, ასე რომ გზა იყო ერთ-ერთი მნიშვნელოვანი. მით უმეტეს ჩვენ სულ ამბობთ, რომ თაფლი ერთ-ერთი ჩვენი თქვა საექსპორტო არაჩვეულებრივი პროდუქტია და ამიტომ იმედი მაქვს, რომ ამას ყველაფერს ეს ყველაფერი მოგვარდება.